გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და მოგიყვებით დღევანდელი ჰეშტეგების შესახებ გადაცემის პირველ ნაწილში ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ, კანონში შესატანი იმსხვილებების შესახებ ვისაუბრებთ, რაც შესაძლოა მედია სივრცესაც შეეხოს. თემას უფრო სწორად მიმოვიხილავთ ნათია კაპანაძესთან ერთად, ის კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის კოორდინატორია. გადაცემის მეორე ნაწილში მოგიყვებით იმ ალტერნატიულ გზებსა და ხერხებზე, რომლის გამოყენებითაც საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი ანტისახელმწიფოებრივ და პრორუსულ გზავნილებთან ბრძოლას აპირებს. ჩვენი სტუმრები ამ თემაზე ეკნებიან გიორგი მოლოდინი, სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრის საქართველოს ხელმძღვანელი და რომან აფაქიძე, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის წევრი, გაზეთი პოზიციის მთავარი რედაქტორი. აქ შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი მარიამ პირველი თემით დავწერთ. პირველი ჰეშტეგი ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში შესატან ცვლილებაზე უნდა ვისაუბროთ. კანონპროექტის მიხედვით ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონს ემატება ახალი მუხლი, რომელიც ეხება კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებას და ითვალისწინებს სპეციალური მმართველის დანიშნას. სანამ დღის პირველ ნახევარში კომუნიკაციების ეროვნული კომისიის პრესამსახური დააზუსტებდა, რომ ეს ცვლილება მმართველის დანიშნვა კავშირში არ იყო მედიასთან და მაუწყებელთან, მედიის სფეროს წარმომადგენლები და ექსპერტები თავისუფლების შეზღუდვასა და ცენზურის შემოტანის მცდელობას უკავშირდებიან ყოველივეს. თუმცა იურისტებისთვის და ექსპერტებისთვის ჯერ კიდევ არ არის სულად ცხადი ცვლილების მიზანი და კვლავ საუბრობენ შესაძლო საფრთხეების შესახებ. აღნიშნულ კანონპროექტსა და წინასაარჩევნო მედია გარემოზე საუბარს გავაგრძელებთ ნათია კაპანაძესთან ერთად, ის კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის კოორდინატორია. ნათია ჩვენი სტუდიის სტუმარია, მოგესალმებით. შემოგვიერთეთ. საღამოშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნათია, ჩვენ მოკლე შესავალში ვთქვით, რომ ვისაუბრეთ აი ამ კანონპროექტის შესახებ, რომელიც რიგ ცვლილებებს ითვალისწინებს, თუმცა სანამ უფრო დეტალებში წავიდოდეთ, როგორც იურიდიულ ნაწილში, ასევე ვთქვათ კონტექსტის ნაწილში, მნიშვნელოვანია ზოგადი შეფასება გავაკეთოთ. ბუნებრივია, სანამ ჩვენ გავიგებდით უკვე პრესამსახურიდან აი ამ პასუხს, საინტერესოა რა საფრთხეები დაინახეთ თქვენ თქვენმა ორგანიზაციამ და ზოგადად არაერთ მიმართულებით მედია, ვინც მედიის მიმართულებით მუშაობს, აღნიშნული ცვლილებები ძალიან ნეგატიურად შეაფასა. თქვენი პოზიცია როგორია? ივანე, მართალია, ჩვენ მოგვიანებით მოგვეწოდა პრესამსახურის მოსაზრებები, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს სამართლებრივ ნაწილში არ ცვლის მოცემულობას, რომელიც გვაქვს, და ეს მოცემულობა ვფიქრობ, რომ არის სწორედ რისკები მაუწყებლობისთვის, რისკები ელექტრონული კომუნიკაციის სფეროში მომუშავე სუბიექტებისთვის, და რა თქმა უნდა, მთავარი რისკი არის გამოხატვის თავისუფლებით დაინტერესებული ნებისმიერი მოქალაქის და ადამიანის ინფორმირება. გულისხმობ იმას, რომ ცვლილებები, რომელიც შემოგვთავაზეს, ამ შემთხვევაში შეეხება ორ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს. ერთი ეს არის ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონი და მეორე არის მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონი. სამწუხაროდ, აღნიშნულ პროექტს, რომელიც მთავრობამ წარადგინა და ითანხმება კომუნიკაციების კომისია, არ აქვს არც ერთი საერთაშორისო და შიდა ექსპერტის დასკვნა და მასში მონაწილეობას არ იღებდნენ სამწუხაროდ ის სუბიექტები, რომელსაც უშუალოდ შეეხება. გულისხმობ ერთი მხრივ სპეციალური მმართველის დანიშნის იდეას. ეს იდეა უკავშირდება, ერთგვარად უკავშირდება საქმიანობაში ჩარევას, ჩართვას. ჩვენ რა თქმა უნდა ვაღიარებთ იმას, რომ სახელმწიფოს აქვს და უნდა ქონდეს კიდეც ბერკეტები კონკრეტულ საქმიანობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ეს არის კრიტიკული ინფრასტრუქტურის ნაწილი, მიიღოს გადაწყვეტილებები. თუმცა ის ბერკეტები, რომელსაც დღეს გვთავაზობენ კანონპროექტით, აძლევს მარეგულირებელ კომისიას ძალიან დიდ უფლებამოსილებას, შევიდეს, მართოს, გადაწყვეტილებები მიიღოს, თუნდაც არხების გავრცელების, შრომითი კონტრაქტების და სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ერთის მხრივ ელექტრონული კომუნიკაციის სფეროში არსებული ჩანაწერი საფრთხეს უქმნის სწორედ მედიას, მაუწყებლებს, რადგანაც მაუწყებლების უმრავლესობა, რომლებმაც ციფრული მაუწყებლობაზე გადასვლის პროცესში ააგეს საკუთარი მუქსი, ისინი არიან არამხოლოდ მაუწყებლები, არამედ არიან ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის რეგულაციის ქვეშ. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომლის შემოთავაზებაც უკვე გააკეთდა, შეეხება მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონს, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს კომუნიკაციების კომისია, გასაჩივრების შემთხვევაში
შემთხვევაში არ შეჩერდება და ის იქნება მოქმედი სამართლებრივი აქტი, რაც კიდევ დამატებით საფრთხეს უქმნის ამ შემთხვევაში მედია გარემოს. ნათია, კანონპროექტის განმარტებით ბარათში წერია, რომ აღსრულების ეფექტიანი მექანიზმის შემოსატანა იგეგმება, აღსრულების განხორციელება. საინტერესოა, რატომ დადგა ეს საკითხი კონკრეტულად ახლა დღეს წესრიგში, რაც შეიძლება ყოველივე დაუკავშიროთ? ჩვენ ყოველთვის სიფრთხილით ვეკიდებით ხოლმე ნებისმიერ პროცესს, რომელიც ხდება და ცვლის მედია გარემოს ერთის მხრივ, თუმცა განსაკუთრებულია სიფრთხილე, როდესაც ახლოვდება არჩევნები და წინა საარჩევნო და საარჩევნო პერიოდები. სამწუხაროდ ჩვენ ხშირად გვახსოვს, რომ მთავრობები იღებენ, ხელისუფლება ხშირად იღებს ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას მედიის შეზღუდვასთან დაკავშირებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ძალიან ცუდი გამოცდილების ფონზე ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი საჭიროება დავფიქრდეთ შიდა და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ცვლილება და თუ კი უნდა ვისაუბროთ კანონის ცვლილებაზე, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს არჩევნების პერიოდის ამოწურვისთანავე, რადგან წინა საარჩევნო პერიოდში არ შეიძლება მედიის რეგულაციის მსგავსი თავს მოხვევა. ამიტომაც პირველი, ესე ვთქვათ, თხოვნა, რომელიც კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის წევრმა ორგანიზაციებმა გააკეთეს, ეს იყო სწორედ საქართველოს პარლამენტის მიმართ თხოვნა, რომ მან შეაჩეროს ეს პროცესი, არ მიიღოს წინა საარჩევნო და საარჩევნო პროცესების გათვალისწინებით კონკრეტული გადაწყვეტილებები, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში უკვე მიმართვის ობიექტები არიან თავად კომუნიკაციების კომისია, რომელსაც სამოქალაქო სექტორი და ექსპერტთა ჯგუფი სთხოვს, რომ ჩაქრთოს ჩვენ პროცესში, მივიღებთ აუცილებლად მონაწილეობას. შემდეგი ნაწილი არის საქართველოს მთავრობა. იცით, რომ საქართველოს მთავრობა გახლავთ ინიციატორი ამ საკითხის. ჩვენ ფიქრობთ, რომ პრემიერ-მინისტრის დონეზე უნდა გადაწყდეს ხელახლა საკითხი, გადაიხედოს და მათ უნდა შეიტყონ იმ რისკების შესახებ, რომელსაც ხედავთ. მეორეს მხრივ, ჩვენ ფიქრობთ, რომ მთავრობა, რომელიც ძალიან ხშირად საუბრობს ბიზნესზე, ბიზნესის განვითარებაზე, მას აუცილებლად უნდა ესმოდეს, რომ მედიაც არის ბიზნესი, მიუხედავად იმისა, რომ ცუდი და ესე ვთქვათ, მწირი სარეკლამო ფასარი გვაქვს, მედია არის ბიზნესი. ამიტომ თხოვთ, რომ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ჩაერთოს პროცესებში და რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო ორგანიზაციები ჩართულობა. ჩვენ უკვე თარგმნით განცხადება და როგორც ვიცი, უკვე ეს განცხადება ადრესატებამდე გულისხმობ ელჩებს, ადრესატებამდე მივიდა. ნათი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ თქვენს დასაწყისში ასევე თქვით, რომ აქ შეიძლება ცენზურის საკითხიც დადგეს, შეიძლება ვისაუბროთ იმაზეც, რომ ესეთ პირდაპირი ჩარევები მოხდეს და ასევე მედიას, როგორ შეიძლება ითქვას ბიზნეს, რაღაც კუთხე ბიზნეს ორგანიზაციას, ასევე პრობლემები შექმნას მის საქმიანობაში. ყველაზე მთავარიც არის, ეს არის იურიდიული საკითხი, კანონი. ჩვენ ქვეყანაში ძალიან ერთი ფაქტი გვაქვს, როდესაც ხდება კანონის ინტერპრეტაცია იმ კუთხით, ან თუნდაც გადათარგმნა მაყურებლისთვის გასაგებად, თქვა ისე, როგორც შეიძლება კონკრეტულ ხელისუფალს აწყობდეს და ეს საკუთარი ინტერესების გამო გამოიყენოს და ამით დაზარალდეს მედია გარემო. აი ასეთ ტიპის საფრთხეებს თქვენ პირადად თუ ხედავთ და სად ჩანს ეს საფრთხეები ყველაზე მეტად? მე საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მუშაობის პერიოდის განმავლობაში, თითქმის 3 წლის განმავლობაში ვაკვირდებოდი მარეგულირებელი კომისიის საქმიანობას. მოგვიანებით პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიაც კი შეიქმნა, ვიყავი ამ კომისიის მიწვეული ექსპერტი, სადაც ჩვენ ზედაპირზე ამოვიტანეთ ის ცდომილებები და დანაშაულის ნიშნები, რომელიც იყო კომისიის აპარატის და კომისიის მუშაობასთან დაკავშირებული. სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელმაც მოგვიანებით განმარტებები კეთა, ძირითადად ისაუბრა პოლიტიკურ ზეწოლაზე და არასწორი გადაწყვეტილების მიღება ახსნა ხშირ შემთხვევაში აი ამ პოლიტიკური კონტექსტის. ჩვენ ძალიან სამწუხაროდ მიგვაჩნია ის ფაქტი, რომ თუკი პერიოდების შემდეგ ჩვენ აი თუნდაც ამ ცვლილებასთან დაკავშირებით მივიღებთ იგივე მოცემულობას, სამწუხაროდ არ შეიცვლება მედიის მდგომარეობა. ამიტომაც ფიქრობთ, რომ ეჭვები ნამდვილად არსებობს. სამწუხაროდ მარეგულირებელმა კომისიამ ამ დრომდე ვერ დაამტკიცა, რომ ის არის ზუსტად შემსრულებელი კანონით მინიჭებული უფლებამოსილების. ის დღეს უნდა განიხილავდეს კოვიდის კონტექსტში ნებისმიერ გადაწყვეტილებას. ჩვენ უნდა ვზრუნავდეთ მედია გარემოზე, მედია ორგანიზაციებზე, რომელსაც მნიშვნელოვანი ზიანი და დამატებითი ხარჯების გაღება მოუწია. ამიტომ ფიქრობ, რომ ამ პროცესის ნაცვლად ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მედია მენეჯერების და ზოგადად მედია გარემოს ცვლილებების და მომზადების პროცესზე, რადგანაც ჩვენ არ ვიცით, რა ტალღები აქვს თქვათ კოვიდს, არ ვიცით თქვათ რა გამოწვევების წინაშე დავდგებით. ამიტომ ფიქრობთ, რომ უფრო სხვა კონტექსტში უნდა დაუბრუნდეთ კანონებზე მსჯელობას.
ცვლილებები არ ეხება მედიებს და ტელევიზიებს, ამ შინაარსის განცხადება გააკეთა დღეს კომუნიკაციების ეროვნულ სააგენტომ, თუმცა მაინც არის თელერიგის შიშები და საფრთხეები, რის შესახებაც თქვენ საუბრობთ, მედია ექსპერტები საუბრობენ, იურისტები, თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ თქვენი ორგანიზაციის სახელით მიმართეთ როგორც სახელმწიფო უწყებებს, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებს, ამ პროცესების მიხედვით და იმ პერიოდის გათვალისწინებით, რაც ხდება ბოლო პერიოდში საქართველოში მედია გარემოსთან დაკავშირებით, რა მოლოდინები გაქვთ, როგორ შეიძლება განვითარდეს ყოველივე? დიახ, კოალიციის განცხადებაში ასევე არის მითითება იმის თაობაზე, რომ კოალიციის წევრი ორგანიზაციები, რომლის თქვათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი ნაწილი არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, გამოხატავენ მზაობას, დაიცვან ნებისმიერი ორგანიზაციის ინტერესები, თუ კი მათ მიაჩნიათ, რომ მათი უფლებები ილახება, მარეგულირებელი კომისია იქნება თუ სხვა საკითხები, რომელიც შეეხება მედიას, და კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო ეს მზაობა. თუმცა თავად მედია გარემოს ცვლილებას ჩვენ სამწუხაროდ მასკერის და მასტოფერის შემთხვევაში, რომელიც ნიშნავდა სწორედ სხვადასხვა არხებზე ხელმისაწვდომობას, ჩვენ სწორედ წინას არჩევნოდ მივიღეთ დაშვება, ცვლილება საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანები, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია გამოხატვის თავისუფლება, ისინი გააგრძელებენ, და მე მიხარია, რომ ვარ მათ რიგებში, ისინი გააგრძელებენ აუცილებლად ზრუნვას მედია გარემოზე. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების ექსპერტების და შიდა ექსპერტების ჩართულობით ძალიან მარტივია მივიდეთ საუკეთესო შედეგამდე. დღეისათვის ეს საუკეთესო შედეგი იქნება ეს ერთგვარად სტატუს-კოს შენარჩუნება საკანონმდებლო სივრცეში, ხოლო არჩევნების ამოწურვისთანავე ჩვენ შეგვიძლია დაუბრუნდეთ ნებისმიერ საკითხს. მეტი მაქვს, ესეც მოხდება. დიახ, აი ნათია, სწორედ აი ამ საკითხზე მივდიოდით ჩვენ საუბრით. თქვენ ასევე თქვით, რომ ნებისმიერ საკანონმდებლო პროცესს, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს, უნდა სარგებლობდეს მაღალი საჯარო ლეგიტიმაციით. გულისხმობ იმას, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ადამიანები, მოქალაქეები, ასევე როდესაც მედიაზე ვსაუბრობთ, მედია ექსპერტები ამ დარგში მომუშავეები უნდა იყვნენ საქმის ყურში, რა გადაწყვეტილებას იღებენ. თქვენ თქვით, რომ აი ამ პროცესებში აბსოლუტურად არავინ არ ყოფილა ჩართული და მხოლოდ საქართველოს მთავრობის მხრიდან ინიცირებული საკითხი იყო. აი ამის შესახებ გვინდა უფრო მეტი დეტალზე, ესე ვთქვათ, ხაზის გასმა, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროცესებს ქონდეს ძალიან ფართო მონაწილეობა და ფართო დისკუსიები იმართებოდეს, და ჩვენ ამ პროცესს ვაკვირდები და ფაქტობრივად გვაქვს გარემოება, რომ შეიძლება ყველანაირად ცდილობენ, რომ სექტემბრამდე მოისწროს ეს ამ კანონში ამ ცვლილებების ესე ვთქვათ განხორციელება. რა კონტექსტს ხედავთ თქვენ ამ ყველაფერში? რატომ მიუხედავად იმისა, თქვენ კოვიდის ახსენეთ ესეთი ვითარება ქვეყანაში, რატომ ცდილობენ, რომ სწორედ ასე გაიტანონ და მოკლედ წინას აღჩენოთ, აი ეს ვითარება შექმნა საკანონმდებლო კუთხით? ძალიან მნიშვნელოვანია ის მოსაზრებები, რომელიც თქვენ გამოთქვით, და ეს ეხება სწორედ საარჩევნო პროცესს. ხშირ შემთხვევაში მთავრობები სხვადასხვა დროს სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან შეცდომებს უშვებენ მედიასთან ურთიერთობის ნაწილში, და ეს შეცდომები ძალიან, ესე ვთქვათ, მაღალი პროცენტით ემთხვევა ხოლმე წინასაარჩევნო პროცესებს. სამწუხაროდ, მედიის შეჩერების მსგავსი მცდელობა და უხეში ჩარევა, ესე ვთქვათ, ბევრად უფრო ცუდ უკავშირს აძლევს, ვთქვათ, საზოგადოებას, პოლიტიკურ ცხოვრებას. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში პოლიტიკური ნება, პირიქით პოლიტიკური ნება უნდა იყოს ხელი შეუწყოთ გამოხატვის თავისუფლებას, მოქალაქეებს და ამომრჩევლებს მივცეთ შესაძლებლობა ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს, და რა თქმა უნდა არ დავტოვოთ კითხვის ნიშნები საერთაშორისო მასშტაბით, იმიტომ რომ დღესაც ვთქვათ, მივიღეთ კიდევ ერთი შენიშვნა, არ იქნება დემოკრატია, არ იქნება მხარდაჭერა, ხო? ეს არის ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ხაზგასმით ესე ვთქვათ გაკეთებული პოლიტიკა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, და ამ შემთხვევაში ნებისმიერი ჩართული პირის და გულისხმობ დასკვნები კანონპროექტზე, თუნდაც კანონპროექტის მომზადების პროცესში ჩართულობა სამოქალაქო საზოგადოების ნიშნავს იმას, რომ ევროდ უფრო მაღალი ლეგიტიმაცია გვექნება დემოკრატიულ პროცესში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არ არის ბრძოლა ვინმეს წინააღმდეგ, ეს არის სურვილი ჩვენს ქვეყანაში იყოს დემოკრატია და გამოხატვის თავისუფლება. ამიტომ მოვისმინოთ ერთმანეთის განსხვავებული პოზიციები, ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, და მედია ორგანიზაციებმა განსაკუთრებით უნდა მიიღონ საუკეთესო საკანონმდებლო სივრცე მუშაობისთვის.
Nati ertkvarat davizqet am temis shesakheb saobari, tuntsa bolos mains shejamebis sakhit, rom mimovikhilot, rogor khvdeba kartuli media garemo, saparlamento archevnebs gasuli tveebis tu gasuli tslis ganmalobashi ra protsesebis momstrevi qavit da tken aghnishnes zalyan mishnolovania informirebuli mokhalake tsinase archevnot, ra aris saqiro imistvis, rom maksimalurat gamchurvaliat gashukdes archevnebs. Diagh, media garemo samtsukharot ar ver khvdeba momzadebuli tsinas archevno protses, zalyan mishnelovan protses. Fikrob rom zalyan didi rqevebi, romelits mokhda sazogadoebriv mauzqeblebshi, mokhda kerzo mauzqeblebshi, es iqo tvkat gadatsqoba, akhali organizatsiebis tsarmoknis saqiroeba, mudmivi devna jurnalistebis da is diskriminatsiis faktebi da kushinats chven gavavtselet ert-erti zalyan mishnelovani ganzkhadeba koalitsiis სახელით, სადაც საუბრობდით გაზეთი ბათუმელების და ნეტგაზეთის დისკრედიტაციის მცდელობებზე. Ძალიან საეჭვოდ დაემთხვა კომუნიკაციების კომისიის მნიშვნელოვანი პლატფორმისა და ადგილობრივი პოლიტიკოსის მესიჯები, როდესაც მიუკერძოებელ და დამოუკიდებელ მედია საშუალებას უწოდებენ ფეიკ ნიუსის შემქმნელს. რა თქმა უნდა, ყველანი ვსარგებლობთ გამოხატვის თავისუფლებით, თუმცა ეს გაერთიანება ერთი და იგივე თავდასხმის შინაარსი, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ არამხოლოდ მედია მენეჯერებზე, არამხოლოდ მედია ორგანიზაციებზე, არამედ ინდივიდუალურ ჟურნალისტებზე მუდმივი თავდასხმა, რა თქმა უნდა, ასუსტებს მედია გარემოს, რა თქმა უნდა, ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს დაბალი პოლიტიკური ცხოვრება, ჩვენ გვაქვს ძალიან დაბალი აღქმა დემოკრატიის და ამიტომაც ფიქრობთ, რომ ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი გამოხმაურება არის დაცვის ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია. ყოველ შემთხვევაში კოალიცია ცდილობს, რომ ესეთი გარანტიები შეუქმნას ჟურნალისტებს. ნათია, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ ყოველ შემთხვევაში. ნათია კაპანაძე, კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის კოორდინატორი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. და ჩვენ მარიამ უნდა გადავიდეთ უკვე შემდეგ საკითხს. დიახ, ახლა ჩვენ ვიყოთ იმ ალტერნატიული გზებისა და ხერხებზე, რომლის გამოყენებითაც საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი ანტისახელმწიფოებრივ და პრორუსულ გზავნილებთან ბრძოლას აპირებს. ორგანიზაციაში ორგანიზაციის სიახლეა პოზიცია, ეს არის ახალი ყოველთვიური უფასო გაზეთი, რომელსაც საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი გამოსცემს. გაზეთის შესახებ ასევე წინასაარჩევნოდ მოსალოდნელ ყალბ ახალ ამბებთან თუ პრორუსულ გზავნილებთან გამკლავების ხერხებზე გავაგრძელებთ საუბარს სტუდიაში სტუმრებთან ერთად. თუმცა სამ სტუმრები შემოგვიერთდებიან, მოდი გადავინოთ და დავითმოთ ადგილებს. ჩვენ ახლა კაცში უყურებთ სწორედ იმ ახალგაზრდებს და იმ ადამიანებს, რომლებსაც დღეს გადაეცათ აღნიშნული გაზეთები და ძირითადად ამ გაზეთის მთავარი მოტივაცია არის ის, რომ მოქალაქემ უფრო მეტი ინფორმაცია გაიგოს, სწორი და გადამოწმებული ინფორმაცია გაიგოს და შემცირდეს ხარისხი, რომ მან მიიღოს ცრუ ინფორმაცია, ამით გახდეს პროპაგანდის მსხვერპლი და ბუნებრივია შეექმნას ისეთი წარმოდგენები, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს ძალიან დიდ პრობლემებს შეუქმნის. და ჩვენ სტუდიაში გვერდებიან გიორგი მოლოდინი, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის ერთ-ერთი დამფუძნებელი და რომან აფაგიძე, გაზეთ პოზიციის მთავარი რედაქტორი. შეგიძლიათ მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა. მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა, მოახერხეთ დღეს მოხვედით ჩვენთან. ძალიან კარგი ინიციატივის შესახებ, ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესახებ ვსაუბრობ, რადგან გადამოწებულ ზუსტ ინფორმაციაზე ძვირფასი არაფერი არ არის და ადამიანის უფლებაა, რომ მიიღოს ეს ინფორმაცია, რომელიც პირობითად არ იქნება რაღაც კონკრეტული ცდარი ფაქტებით გაჟღენთილი. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად. შესაბამისად, შეგვიძლია ერთგვარად დავიწყოთ სწორედ გაზეთის შესახებ საუბარი, საიდან გაჩნდა იდეა გაზეთის გამოცემის და რა შინაარსის მატარებელი იქნება ეს? კიდევ გაზეთის იდეასთან დაკავშირებით, როგორ გაჩნდა ეს იამაზე ვისაუბრებ მე და რა შინაარსის არის გაზეთი, თვითონ ბატონ რომას ვკითხოთ მე, რომელიც გაზეთის რედაქტორია. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დღეს იცით, რომ არის ბათუმის ოლქის საქართველოს შემადგენლობაში დაბრუნების 10 წლისთავი და საიუბილეოდ დავამთხრეთ ჩვენი ანუ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის უფასო გაზეთის გამოცემა და ბათუმში დავარიგეთ სხვადასხვა უბანში ეს. როგორც იცით, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი არის ინტერნეტ სივრცეში მოქმედი მოხალისეთა გაერთიანება, რომელიც ძირითადი სამიზნე აუდიტორიაც იყო და არის საქართველოს ახალგაზრდობა, რომელიც ძალიან აქტიურია ინტერნეტ სივრცეში. თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავწყვეთ აი ამ ვირტუალურ სამყაროს, აი ამ ვირტუალურ სივრცეს და დავიწყოთ კომუნიკაცია
იმ ასაკობრივ ჯგუფთან, რომელიც არ არის ინტერნეტში აქტიური, მაგრამ არის საქართველოს მოქალაქე, აქვს უფლება იცოდეს რა ხდება მის გარშემო და რაც თავარია მათას ვუთხრად ის ამბები, რაზეც ჩვენ ვმუშაობთ. ანუ ვესაუბროთ იმ ჭორებზე, ტყუილზე და იმ სტერეოტიპებზე დამახინჯებულ საინფორმაციო გარემოზე, რომელსაც ხშირად ხვდებით ხოლმე და რომელიც გვაქვს ამ ქვეყანაში. ამიტომ გამოვედით გარეთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, და გადავწყვეტ, რომ შეგვექმნა აი ესეთ შავ-თეთრი, ძალიან მარტივი ვიზუალით, მაგრამ ძალიან კარგად აღქმადი და საინტერესო გაზეთი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ კი წაიკითხონ და ჰქონდეთ თავიანთი პოზიცია. ანუ ჩვენ ვესაუბრებით ადამიანებს, რომლებიც არ არიან ინტერნეტში, მაგრამ არიან ინფორმაციის მაძიებლები და ასე თქვა ერთგვარი გამავრცელებლებიც კი. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ თქვენ თქვით, რომ უფრო ახლოს ხალხთან, უფრო მეტი ინფორმაცია ხალხისთვის, რომ თქვენთან გადმოვიდოდეთ კითხვით, აი სწორედ დავიწყეთ იდეის შესახებ, და თვითონ გაზეთის სტრუქტურა აგებულების შესახებ და შინაარსის შესახებ, რომ გითხრათ ზედ რა თემებს აერთიანებს და ამ თემებს როგორ განსაზღვრავთ თქვენი რედაქცია, როგორ განსაზღვრავთ სამ. კი ბატონო, ანუ ჩვენი მიზანია ერთგვარად შესწავლა იმ სიცრუის, რომელთანაც გვაქვს ბოლო პერიოდში შეხება, ვთქვათ, ძირითადად ეს სიცრუე მოდის რუსული სადეზინფორმაციო არხებიდან და სამწუხაროდ საქართველოში მრავლად არის ესეთი არხები. და ვცდილობთ მასზე რეაგირებას. ერთ-ერთი თემა, რომელსაც რატო იყოხა აქტუალური ჩვენთვის ბათუმში ჩამოსვლა, ერთ-ერთი თემა, რომლის აქტუალიზება ახლა ნელ-ნელა იწყება და მომავალი წლისთვის, როცა 100 წელი შესრულდება, ყარსის შეუსრულდება ყარსის ხელშეკრულებას, აუცილებლად მოხდება, ანუ ჩვენ ვხედავთ ამას, რომ მოხდება აქტუალიზება თემის, რომ აი ყარსის ხელშეკრულებაში არის თემი, რომ ყარსის ხელშეკრულებაში არის მუხლი, რომელიც თურქეთს აჭარის დაბრუნების უფლებას აძლევს თითქოს. ჩვენ თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონებს, ანუ თანამშრომლობთ ისტორიკოსებთან, ანუ ყავს ბევრი მოხალისე ისტორიკოსი თვითონ ჩვენ და ასევე სხვა ისტორიკოსებსაც ვეკითხებით და ამ გაზეთში, ამ ნომერში ვეცადეთ, რომ მაინც ადგილობრივი კაცისგან უფრო სანდო არის ხო ინფორმაციის მიღება და ბატონი ოთარ გოგოლაშვილის ინტერვიუა ამ საკითხზე, რომ იმ წყაროდან, რომელიც მათთვის უფრო სანდოა და მისაღები, მიიღონ ადამიანებმა ეს ინფორმაცია. ყარსის ამბავზე ჩვენც გავხსენდებოდა, როდესაც მოსიოდა საზოგადოების თემა, ჩვენმა გუნდის წევრმა მახაზ რეფიეშვილმაც მოამზადა მოკლედ აი ამ მითების ერთგვარი დამცველ მოახდინა დოკუმენტებზე დაგნობით ბუნებრივია. და უნდა ვკითხოთ აუცილებლად კიდე სეგმენტი, რომელიც სეგმენტზე გადიხართ თქვენ და ვინ არის ის ადამიანი, ვინც აი ამ გაზეთს წაიკითხავს, ბუნებრივია ყველა შეუძლია წაკითხო, მაგრამ ზითად გათვლათ თუ გაქვთ. და ასე საინტერესოა, დღეს ქალაქში არიგებდით ამ გაზეთებს, საინტერესოა მოსახლეობიდან როგორი რეაქცია და როგორი გამოხმაურება წამოვიდა. რომას აქვს კარგი დაკვირვებები დღეს და შეუძლია რომ გაგვიზიაროს. ხო, ანუ ძალიან ბევრი თემა, რომელიც ცოცხალია, ჯერ კიდევ მაგალითად ის სტალინის ფოტოზე ქონდათ რეაქცია, რომ ზოგიერთი ამბობდა, რომ ოი, ამან დაგვაქცია და კიდე ამის სურათიანი გაზეთი მოგვიტანე, ანუ რაღაცა ესეთი. მეორე იყო, რომ აი ეს არის კაცური კაცი და მოკლედ აბა წამაკითხე ამაზე რა გიწერიათ. თუმცა წერია მე ის, რაც რეალურად არის და რაც არის რეალობა. მაგალითად ამ ნომერში არის სტალინის შესახებ იმ წერილზე საუბარი, რომლითაც საქართველომ დაკარგა კლარჯეთი. რა თქმა უნდა, ეს იმ თაობისთვის, იმ სეგმენტისთვის, რომელსაც ჩვენ გავდივართ, იმ სეგმენტის დიდი ნაწილისთვის, რა თქმა უნდა, უცნობი ამბებია, რადგან მთელი 70 წელიწადი საბჭოთა საგანმანათლებლო სისტემა დიდი ძალისხმევით, ასე ვთქვათ, ხეკდა და შლიდა იმ რეალობას, რაც იყო და უშოთ იმ წლებში, როდესაც ეს ადამიანი პირდაპირ იყო ჩართული ქვეყნის ოკუპაციაში. და გამოხმარება ესეთი, მოკლედ ესეთი სხვადასხვა ტიპის გამოხმარება იყო და ძალიან მნიშვნელოვანი 5000-მდე გაზეთი დარიგდა ლამაზი. აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე ეხება იმას, რომ როდესაც ადამიანები ვარცელებთ, როდესაც აი თქვენი ადამიანები ავრცელებენ და იბრძვიან ესეთ მითებს, სტერეოტიპებს და არაჯერ არასწორ ინფორმაციას, ხოლმე ამ ყოფის გამოხმარებებია, როგორც ადგილობრივ დონეზე და საერთაშორისო დონეზეც, ჩვენ ვიცით, რომ აფხაზეთის მხარისგან, დეფაქტო მხარისგან რაღაც ტიპის გამოხმარებებიც იყო. ამ შესაძლებლად დაკავშირებით უფრო მეტი დეტალი გვითხრა, ძალიან გვაინტერესებს, როგორ მისცდა თქვენი სიმართლე, მოკლედ იმ ადამიანებს ფიქსიამონო. და როგორ გაიგეს ეს სიმართლე? ვინახა ჩემი კედელი Facebook-ის გვერდზე. პირველი არ არის სიმართლე გითხრათ, შარშან კონდათ ამ სეპარატისტულ აფხაზეთში რეაქცია საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონზე, როდესაც ჩვენ მოვამზადეთ
ფილმი რუსულ ქართულ და რუსულ ენაზე, ეს არის იმ 27 წლის ანალიზი, სადაც ისინი ცხოვრობენ, ან ასე ვთქვათ, მეორე მხარე, რომელიც ჯერჯერობით დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩა. აი ამ 27 წლის ასე ვთქვათ ანალიზი და გამოვკვეთეთ ის მთავარი ძალა, რომელიც ახორციელებს ეფექტურ კონტროლს აი ამ ტერიტორიაზე, რა დღეში ყავს იქ ადგილობრივი მოსახლეობა. იმდენად პოპულარული იყო ვიდეო და იმდენად მაღალი იყო იმ შემთხვევაში იმ დროს და ახლაც რჩება ეს ანტირუსული განწყობები რიგით მოსახლეობაში აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რომ ძირითადი გამავრცელებლები ჩვენი სტატისტიკით სწორედაც რომ იქაური ადგილობრივი მოსახლეობა იყო. სწორედ ამან აღაშფოთა კონკრეტული ძალები და დაიწყო კამპანია იმის შესახებ, რომ შეეწყვიტათ ამ ფილმის გავრცელება. შემდეგ უკვე გუშინ ჰქონდა, როდესაც ჩამიგდეს ვიდეო, სადაც საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი და ჩვენი გუნდი არის მთავარი, მათი თქმით, მთავარი მიზეზი აი ამ კონფლიქტებისა და გაუგებრობებისა თურმე და როგორც ამბობენ, საინფორმაციო ომი, რომელსაც თითქოს ჩვენ ვაწარმოებთ, ან დროს ჩვენ ვართ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი, არის მიზეზი თურმე ამ მუდმივად გაუთავებელი გაუგებრობებისა რუსეთის ფედერაციასთან. სინამდვილეში რუსეთს არ ჭირდება არანაირი საბაბი და გაღიზიანების მიზეზი და ლეგიონი რა თქმა უნდა ვერ იქნება ასეთი, სანამ არსებობს ქართული სახელმწიფო, მან რუსეთი გაღიზიანებულია და ის მუდმივად იბრძოლებს ქართული სახელმწიფოს. ჯიორგი, ჩვენ გვახსოვს ასევე რუსი პოლიტიკოსებისგან, პრეზიდენტისგან თუ პრემიერ-მინისტრისგან სხვადასხვა ისტორიულ ფაქტზე გამოხმაურება და მათი ინტერპრეტაციები თუ რა, როდის და როგორ ხდებოდა. ზოგადად საინფორმაციო ომზე და რუსულ პროპაგანდაზე რო ვისაუბროთ და ერთგვარად შევაჯამოთ, როგორ მუშაობს ეს მანქანა და რა ძირითად ხერხებს იყენებენ, განსაკუთრებით ახლა ჩვენთან წინა საარჩევნო პერიოდია და ამ პერიოდის განმავლობაში რა სცენარი შეიძლება ვიხილოთ. სწორედ იმიტომ, რომ გვაქვს წინა საარჩევნო პერიოდი და საარჩევნო წელი, ამიტომ ვართ აქ დღეს და ამიტომ ვაკეთებ ამ გაზეთს. ეს არის ერთგვარი რისკის დაზღვევა იმისა, რომ არ მოხდეს მოსახლეობაზე ზეგავლენა, მათ ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიაზე ზეგავლენა და მათ ქცევის წესებზე ზეგავლენა, ამიტომ გვინდა, რომ ეს რისკი დავაზღვიოთ და რაღაცა მცირე მოკრძალებული წვლილი შევიტანოთ ჩვენს ამ საქმეში, რადგან რუსული ჰიბრიდული ომის თავარი საშიშროება რა შემდგომარეობს, როდესაც ის ცდილობს შენ დაგარწმუნოს იმ ბჭყალებში, სიკეთეებში, მიგაღებინოს გადაწყვეტილებები და შენ ამ გადაწყვეტილებებს მიიღებ მაგალითად საარჩევნო ყუთთან და ამას გააფორმე როგორც შენთვის სასურველი გადაწყვეტილება, მოხაზავ იმას, რასაც მოხაზავ და ამ დროს ისე რომ ვერც წარმოიდგენ შენ აირჩევ სწორედაც რომ აი ამ პრორუსულ ძალას ქვეყნის სათავეში და რომელიც თავს მოგახვის შემდეგ უკვე ყველა იმ უბედურებას, რომელიც ის წადია. ეს არის ჰიბრიდული საფრთხე, თუმცა ჩვენ ძალიან დემოკრატიულ პროცესში ერთვები და ირჩევ ძალიან დემოკრატიულად, ისე რომ აღარავის აღარ ჭირდება ტანკების ამოქო და ქვემეხების ამოქოქვა შენს წინააღმდეგ. ეხლა რომან, თქვენთან გადმოვიდოდით, კითხვით გაზეთთან დაკავშირებით, ბუნებრივია რომ მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო წელს ესეთი ინფორმაციის წყაროების არსებობა, თქვენი სამომავლო გეგმები როგორია გაზეთთან მიმართებაში და ძალიან საინტერესოა, ჩვენ არ მხოლოდ აჭარაში, ძალიან ბევრ რეგიონში ვიყურებენ და სხვა რეგიონებისთვისაც ამდენად არის ხელმისაწვდომი. პირველი ნომერი ამ გაზეთის დარიგდა გორში, გორიდან დავიწყეთ, მეორე ნომერი ჩამოვიდეთ უკვე აჭარაში, იმიტომ რომ ეს თარიღი ემთხვეოდა. ზოგადად ჩვენი მიდგომა არის ესეთი, რომ საბოლოო ჯამში მეთოდები მათ აქვს ბევრი და ყველაზე ახლა ჩვენ ახლა ვისაუბრებთ, ანუ ძალიან ბევრი მაგალითად secondary infection-ზე არის, მეორად ინფექციაზე, ეს რუსული ქცევი იყო, რომელიც იყენებდა, ანუ არის ქცელები, რომლებიც იყენებს ძალიან ძლიერ სოციალურ პლატფორმებს და არის ქცელები მაგალითად ეს secondary infection, რომელიც იყენებდა ადგილობრივ ფორუმებს მაგალითად უფრო ძირითადად რაღაცა აი ამ ცრუ დოკუმენტების დასადებად. ეხლა რუსეთმა შემოიყვანა პრაქტიკაში, გააჩინა ესეთი პრაქტიკა, ცრუ დოკუმენტების გავრცელების ინტერნეტის საშუალებით. ანუ ამ გაზეთში აი მაგათი ერთი თემა რომ იმოვიხსნოს, ამ გაზეთში ამაზე საუბარი არის და ეს მეორადი ინფექცია საქართველოსაც ეხებოდა, აქ დეტექტორი გვერდზე არის ესეთ სტატია, რომელიც შეუძლიათ ეს დაიკითხონ, ანუ რაღაც ცრუები, რომლებსაც ისინი საქართველოში გავრცელებდნენ და არის ჯგუფები, რომლებიც რაღაც ქართულ ფორუმებზე, სოციალურ ქსელებში მათ აი ამ ცრუ, მაგალითად მე მქონდა ესეთი პირადად ესეთ შემთხვევა, რომ მარია ვონ კერხოვე არის ესეთი მაღალჩინოსანი ჯანდაცვის ორგანიზაციის, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, რომელსაც მიეწერა ფრაზა, რომ თითქოს ის ამბობს, რომ არ არსებობს არავითარი პანდემია, არ არსებობს არავითარი COVID-19 და ეს იყო ხელისუფლებების შეკვეთა.
რო აი ხელისუფლებები გიკვეთავდნენ რომ ეს გამოგვივონებინა. ხო, ეს აზრიმესები ჯერ გამიგია, თუნდაც აა მე თარგმნით ის ვიდეო, რომელიც იქ მოცემული იყო, ანუ ბოლოს უკვე ეს ძალიან სასაცილო კი იყო, მაგრამ 1000-ზე მეტი გაზიარება ჰქონდა ამ ზენ იანდექსიდან გავრცელებულ ნიუს და თარგმნით. სადა ის აღმოჩნდა, რომ აბსოლუტურად ჩვეულებრივ მეთოდოლოგიურ პრობლემაზე საუბრობს, როგორ უნდა მოხდეს გამოვლენა რაღაც სულ სხვაშენი არსი იყო რეალურად. უსიმპტომო პრობლემაზე საუბრობ და უსიმპტომო დაავადებულების გამოვლენის. იმიტომ რომ შეიძლება დღეს არ ჰქონდეს ეს სიმპტომები და ხალხ ჰქონდა. ამაზე საუბრობთ. და რეალურად თვითონ აი ეს იყო რომ ეპიდემია არ არსებობს. რაც შეეხება გაზეთ სხვა რა თემებს ვიხელავთ კონკრეტულად ამ ნომერში, ასევე რა გითხრათ და დაინტერესებულ პირებს, მოქალაქეებს რაც შეუძლიათ გაზეთის მიღება. სამწუხაროდ გაზეთი ვრცელდება მხოლოდ უფასოდ და ანუ ჩვენ ხელით ვალიგებს ესე ვქვა ლიმიტირებული რაოდენობა გვაქვს. მაგრამ გონია რომ 5000 ტირაჟი გონია რომ სადღაც 20000-მდე ადამიანზე ალბათ გავალთ და 20000-მდე ადამიანი ამას წაიკითხავს. აა მარტივად რომ გითხრათ ჩვენი გაზეთის პრინციპი, ძირითადი პრინციპი არის ეს მესამე გვერდზე იწება ეს თემა, ჩვენ ვაწარმოებთ ეგ გვარ კალენდარს, სადაც აბსოლუტურად მიუკერძოებლად არის ჩამოთვლილი ამ კალენდრის მიხედვით წინა თვის განმავლობაში რასაკეთებდა საქართველოსთან მიმართებაში რუსეთი და რასაკეთებდა საქართველოსთან მიმართებაში დანარჩენი სამყარო. და ეს არის უბრალოდ ეს კალენდრის სახით მოცემული ძალიან მოკლე ანოტაციები, რომ აი რუსეთი თავდასხმა ლუგარის ლაბორატორიაზე ევროკავშირი დახმარება რაღაცა 2 მილიონი ევროს და ასე შემდეგ, რომ აი ეს манипуляციების საფუძველი უჩვენოთ ამ ხალხს, რომ ანუ რაღაც იმას კი არ ვცდილობთ, რომ ჩვენი აზრი ჩავტენოთ მათ თავში. უბრალოდ უჩვენოთ, რომ აი ინფორმაცია ეს არის სინამდვილეში, ყოველგვარი ინტერპრეტაციის გარეშე, აი ეს ამას აკეთებს რუსეთი, ხო, კადიროვი ამბობს იმან დაიჩოქოს. ხო რაღაცა სისულელეები და ამას აკეთებს დასავლეთი. ხოდი აი ერთის მნიშვნელოვანი საკითხიც არის გიორგი რომან მნიშვნელოვანი საკითხია, ხო თქვენ ისაუბრეთ აი იმ ადამიანებზე რომლებიც აი ამ საბჭოთა კავშირის ვიდეო საქართველოს ცხოვრობდნენ და ზოგადად ამ დროს ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე კი ვიცით რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, თუნდაც აი ამ გაზეთის და ასევე თქვენი საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის მთავარი ფუნქცია, მთავარი მიზანი არის რა შედეგებზე გიდათ გაფრთხილდეთ. ბუნებრივია რომ ერთი გაზეთი შეიძლება რაღაცა კონკრეტულ შედეგებამდე ვერ მიგვიყვანოთ, მაგრამ თქვენ ისეთი ყველაზე კარგი შედეგი რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ რა უნდა იყოს თითოეულ ჩვენ თანამოქალაქეში, მათ შორის ჩვენთანაც ერთად. ჩვენი მისია, მე ასე ვხედავ, აი ამ ჩვენი მოხალისეობრივი გაერთიანების ჩვენს თავარ მისიას, მისიას გულისხმობ, არის შემდეგი, რომ ძნელია იყო საქართველოს მოქალაქე, ცხოვრობდე საქართველოში და ყავდეს მეზობელი რუსეთის ფედერაცია და ახლა მით უმეტეს 2036 წლამდე ვლადიმერ პუტინი და არ იყო ცუდის მოლოდინში და არ ჰქონდეს ცუდი სცენარების გამითარების ასეთ მოლოდინი და გულზე ხელდაკრეფილი იჯდა და მშვიდად ელოდო ასე ვთქვათ უსაფრთხო სახელმწიფოს შენებას. ჩვენი მიზანია რომ მოვემზადოთ ყველაზე უარესი სცენარისთვის და მოვამზადოთ ჩვენი საზოგადოება და ჩვენც მათთან ერთად და ავწიოთ მაქსიმალურად ძალიან მაღალ ხარისხზე ავიყვანოთ ჩვენი ანუ საზოგადოების მედეგობის ხარისხი. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ კრიზისულ სიტუაციაში ჩვენ გვქონდეს ასე ვთქვათ თავდაპირველი საწესო მდგომარეობაში დაბრუნების და ბრძოლის გაგრძელების შესაძლებლობა და სურვილი, ჟინი როგორც საზოგადოებას, როგორც გაერთიანებას. ეს არის თავარი მისია, რომ ნებისმიერ დროს ჩვენ ვიყოთ ერთი მთავარი ღერძული საკითხის გარშემო, მუდმივად ერთიანები და გვქონდეს მუდმივად წინააღმდეგობის და ბრძოლის გაგრძელების სურვილი. აი ეს არის თავარი მისია. ესე ვიტყოდი ამის შესახებ მოკლე ფრაზით, რომ ჩემი აზრით ყველაზე ცუდი რაც ხდება ამ ქვეყანაში, რომ შესაძლებელი გავხადეთ ჩვენ მას საზოგადოება, რა ვიცი, რომ ოკუპირებულ ქვეყანაში ვიღაცები საუბრობდნენ იმაზე, რომ ოკუპანტი კარგია. აი ეს იმდენად აბსურდული ვითარებაა, რომ გვინდა რომ ეს ესე არ იყოს და ოკუპირებულ ქვეყანაში ოკუპანტის პროპაგანდირება იყოს და ახერხებს ოკუპანტს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ და გიტოვებ ჩვენს გაზეთებს. დაიცალებ. მინდა გითხრა თქვენი დახმარებით ამ გაზეთების ხალობით ყველა იმ მოხალისეს და ყველა ჩვენი გუნდის წევს, რომელიც არის ამ საქმეში და გამუდმივად ჩვენს გვერდზეა, მათ შორის ხართ თქვენც. ძალიან მადლობა. გიორგი მოლდინი, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის ერთ-ერთი დაფუძნებელი და რომან აფაქიძე, გაზეთ პოზიციის მთავარი რედაქტორი იყო. ჩვენი გაცემის სტუმრები, ჩვენ წარმატებებს გვისურვებთ თქვენ საქმიანობაში. გემშვიდობებით, მადლობა. გემშვიდობებით, ჩვენ აუცილებლად გავეცნობთ თემებს დეტალურად.
და ჩვენ ვიდეოც უნდა ვნახოთ, რომელიც შეეხება ხელოვნებას, ხელოვნება სოციალური ცვლილებებისთვის და მოკლედ Girls Wave-ის შესახებ. გავიცნობთ ივანე ერთ-ერთ ორგანიზაციას, ორგანიზაციის გუნდის წევრებს, მათი სახელია Girls Wave, თუ რა საქმიანობენ ისინი და რა მისიით იყვნენ ბათუმში ჩამოსულები ნათია ქართილაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახავთ. და გიორგი გოგალა მოკლედ ამ ყველაფერს კადრის სახით მოგვაწვდის. ნახოთ ეს ვიდეო და ჩვენ დავბრუნდებით. ეს ხარშა გუშლეს ხელს. ეს მაგონი არ მოსვა. ძალიან ისე არის. ერთვენერ დღეს სამი მეგობარი შევიკრიბეთ და გადავწყვიტეთ, რომ ის თემები, რაც ყველაზე მეტად გვადარდებდა, გვაინტერესებდა, ამ თემებზე დაგვეწყო მუშაობა და შედეგად შეიქმნა 2019 წლის სექტემბერში მულტიმედია პლატფორმა Girls Wave. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეფექტიად და მარტივად მიეწოდათ ჩვენს აუდიტორიას ინფორმაცია სხვადასხვა თემებზე. იქნება ეს სექსუალური ძალადობა, განათლება, სექსიზმი, ფემინიზმი, ჰომოფობია თუ სხვა. გადაწყვიტეთ, რომ გარდა ვიდეო კონტენტისა და ინფოტომასალის არასაც სოციალურ ქსელებში ვათავსებდით, ცოტა ინტერნეტის გარეთაც გამოვსულიყავით და თალოქებში დაგვეხატა ესეთი ლამაზი გრაფიტები, რომლებიც თან ინფორმაციული იქნება და თან ყურადღებას მიიქცევდა. ყველაზე მთავარი მიზანი ერთ-ერთი ესე შევქმნით, იყო ის, რომ ის სტერეოტიპები, რაც არსებობს, თუნდაც ფემინისტთან დაკავშირებით და სხვადასხვა ბევრ საკითხთან დაკავშირებით, ეს სტერეოტიპები დაგვებსხვია და ძალიან სახალისოდ, მარტივად და გასაგებად აგვეხსნა ადამიანებისთვის, რომ რა არის თქვათ მითი, რა არის რეალური ფაქტი და ასე შემდეგ. ვსურვებთ გადაცემებით, ილუსტრაციებით, ფოტოისტორიებით და ვიდეოებით შევქმნათ საგანმანათლებლო შემეცნებითი მასალები. ბათუმში ერთ-ერთი გრაფიტი არის პუშკინის ქუჩაზე, მეორე არის ბაგრატიონის და გუდიაშვილის ქუჩების კვეთაზე. ერთ-ერთი ეხება ადრეულ ქორწინებას, რაც ვფიქრობთ, რომ ძალიან ტკივნეული თემა არის განსაკუთრებით აჭარაში. ქობულეთში გავაკეთეთ გრაფიტები სელექციურ აბორტზე. გრაფიტზე საწერია, რომ 1990-დან 2010 წლამდე 25000 გოგონა არ დაიბადა სელექციური აბორტის გამო. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ამასაც შევახეთ. ძალიან მიხარია, რომ უკვე ძალიან ბევრი გამომწერი ყავს და უკვე ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა ჩვენი პლატფორმით, იმიტომ რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და რაღაც თავარი мотиваციის წყარო ჩვენთვის, რომ ხედავთ ძალიან კარგ გამოხმაურებებს ჩვენი აუდიტორიისგან და შესაბამისად ეს უფრო მეტ ძალას გვაძლევს, რომ უფრო მეტი და საინტერესო კონტენტი გავაკეთოთ. მაგრამ ხდება ხოლმე, როდესაც კომენტარებში ძირითადად იწერება სიძულვილის ენის შემცველი კომენტარები, რომელსაც ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, იმიტომ რომ არ გვინდა, რომ ეს სივრცე Girls Wave პლატფორმა იქცეს ვიღაცისთვის საფრთხის შემცველ სივრცედ და ვერ შეძლოს მან აზრის გამოხატვა ან თუნდაც სხვადასხვა თემებზე საუბარი, მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცა ნეგატიური და შევრატყოფილი კომენტარი შეიძლება მიიღოს. გონია, რომ როგორც დიდი ქალებისთვის, ისე ახალგაზრდა გოგონებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ილაპარაკონ იმ პრობლემებზე, რომლებიც აქვთ და თუნდაც ძალადობის მხრივ, ქალები, რომლებიც ძალადობის მსხვერპლი არიან, პირველი გამოსავალი რაც არის ის, რომ უთხრან სხვა ქალებს, ითხოვან დახმარება, იმიტომ რომ აუცილებლად მიიღებენ ამ დახმარებას და აუცილებლად იგრძნობენ, რომ მარტოები არ არიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჯერ ძალიან ცოტა ხანია რაც არსებობთ და მხოლოდ სოციალურ ქსელებში ვართ და ონლაინ სივრცეში ვარსებობთ, თუმცა გვაქვს რაღაც იდეები, რომ ეს ჩვენი აქტივობები გაცდეს მხოლოდ ამ ონლაინ სივრცეს და სოციალურ ქსელს და გადავიდეთ ფიზიკურ სივრცეშიც და რეალურად ეს ფიზიკურ სივრცეშიც ვესაუბროთ ადამიანებს. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რაც ფიქრობ, რომ ჩვენ პლატფორმის იდეაში და თითოეულ მასალაში დევს, არის ის, რომ მიყავით თქვენი თავი, იამაყეთ ამით და მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ გავაძლიეროთ ერთმანეთი ამ ყველაფერს. ვფიქრობ, რომ კიდევ ძალიან ბევრი თემა დაგვრჩა ისეთი, რომელსაც არ შევხებივართ და რომელიც აუცილებლად საალპარაკოა, გრაფიც ხატავდით იმ დღეს და ერთ-ერთმა ჩვენმა მიმდევარმა დაგვინახა და მოვიდა და გაგვეცნო და ძალიან პოზიტიური და დადებითი გამოხმაურება აქვს მოკლედ ამ ყველაფერს და ძალიან გვიხარი.
თავიდან. Ძამყოს ეს არ. აუდიტორიას დაი. ამ ვიდეოს ნახვა ჩვენს Facebook გვერდზეც შეგიძლიათ მოგვიანებით და ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰესტერი. მე ცოტა გავერთიმ გაზეთის კითხვი, ძალიან საინტერესო ფაქტები წერია მოკლედ ამ გაზეთში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ნებისმიერი ინფორმაცია რაც შეგაბლოთ აუცილებლად უნდა გადავამოწმოთ წყაროები და არ ვენდოთ მხოლოდ რაღაც ვიღაცის მოსაზრებებს. ჩვენ გემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით და უყურებით გაცემა ჰეშტეგს ერთმანეთს. ხვალ შეხვდებით ზუსტად 9 საათზე. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ.